ხანი გამოხდა, იკითხა ნეტარ რასა იქს ქალიო, ჩემი ლხინი და ჯავარი ჩემი სოფლისა წყალიო, მოლარე კადრებს მოვიდა აწეღა ფერნამქრთალიო, დაღრეჯით გცნა და მიბრუნდა წინაშე მომავალიო. უბრძანა თუ წადი უხმე უმისობა ვით გავძლეო, მოახსენე რად დაბრუნდი შენ მამისა სიცოცხლეო. მოდი ჭმუნვა გამიქარვე გულსა წყვილსა მეწამლეო, გითხრა ჩემისა მიზეზო მე თუ ლხინთა რად დავლეო. თინათინ ადგა მივიდა მიხყვა მამისა ნებასა, უგავს პირისა სინათლე მთვარისა მოანებასა, მამამა გვერდსა დაისვა აკოცებს ნება ნებასა, უბრძანა მახლავ რადარა რადმელი მოყვანებასა. ქალმა ჰკადრა ხელმწიფეო დაღრეჯილსა ვინცა გცნობდეს, ელმსა გნახა კადნერად რაზომ გინდა ამაყობდეს. თქვენნი აგრე დაღრეჯანი მნათობთაცა დაამხობდეს, კაცმან საქმე მოიგვაროს ვეც მუნვას ესე ჯობდეს. ობრძანა შვილო რაზომცა მჭირს საქმე სავაგ ლახია, შენი ჭვრეტა და სიახლე ლხინადვე დამისახია, მომქარვებელი სევდისა მართვითა მოფარახია, ვეჭვრასცნა შენცა მამართლო ჩემი სულთქმა დახია. უცხოსა და საკვირველსა ყმასა რასმე გარდვეკიდე, მისმან შუქმან განანათლა სამყარო და ხმელთა კიდე. რა უმძიმ და არ ვიცოდი ან ტირო და ვისთვის კიდე, ჩემად ნახვად არ მოვიდა გავგულიდი წავეკიდე. მე რამ ნახა ცხენსა შეჯდა თვალთა ცრემლი მოიხოცნა, შესაპყრობლად შეუზახენ სპანისრულად დამიხოცნა, ვითა ეშმა დამეკარგა არ კაცურად გარდამკოცნა, ჯერთცა ესე არა ვიცი ცხადი იყო თუ მეოცნა. აწ ესე მიკვის რა ანუ რა ვნახე დარული, მან დამიხოცა ლაშქარი სისხლადინა ხვარული, კაცთა ხორცისად ვითითქმის ისრ თვალთაგან ფარული, უცვლოდ ღმერთსა მოვსძოლდი აქამდის მე მხიარული. ტკბილნი მისნი წყალობანი ბოლო დასრე გამემწარნეს, დამავიწყდეს რაცა დღენი მხიარულსა წამე არნეს, ყოველმან პირმან ვაგლახ მიყოს ვეღარავინ მინეტარნეს, სადამ დისცა დღენი მესხნენ ვეღარამან გამახარნეს. ქალმან ჰკადრა მოგახსენე მე სიტყვასა დანაყ ბედსა, ე მეფეო რად ემდურვი ანუ ღმერთს ანუ ბედსა, რად დასწამებ სიმწარესა ყოველთათვის ტკბილად მხედსა, ბოროტიმცა რად შეექმნა კეთილისა შემოქმედსა. მე ამას ვარჩევ მეფე ხარ მეფეთა ზედა მფლობელი, შორს არის თქვენი საზღვარი ბრძანება მიუთხრობელი, გაგზავნე კაცი ყოველგნით მის ამბავთა მცნობელი, ადრე სცნობ არის იგი ყმა შობილი თუ უშობელი..